საქართველოს და მსოფლიოს მიმდინარე მოვლენების სიღრმისეული ანალიზი, კითხვები, რომელსაც მასმედია არ სვამს და ხედვები, რომელიც დაბუდადებულია. ყოველ ოთხშაბათს 18 საათზე ილია ლობჟანიძის პროტესტი რადიო საქართველოსზე. მოგესალმებით, მე ვარ ილია ლობჟანიძე, ეს არის პროტესტი და როგორც შეგპირით, ჩვენი ყველა გადაცემა საპრეზიდენტო არჩევნებამდე დაეთმობა საპრეზიდენტო კანდიდატებთან საუბარს. დღეს ჩვენთან არის ბატონი კახა კუკავა, ის არის პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი და კანდიდატი საპრეზიდენტო. ბატონო კახა, დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის და მინდა დავიწყოთ სანამ კითხვებზე გადავალთ უკვე თქვენი რაღაც მცირედი მიმართვით, 2-3 წუთიანი, რასაც ეუბნებით პირველ რიგში წამორჩეულს ხდებით. დიდი მადლობა პირველ რიგში ეთერში მოწვევისათვის. პირველ რიგში ამორჩეულს რა თქმა უნდა ცალკეულ პროგრამულ საკითხებზე ვისაუბრებით, იმის და მიხედვით თუ სად რომელ რეგიონში თუ თემატურ ჯგუფთან გვაქვს შეხვედრა. ვინაიდან ახლა თქვენი რადიო თემი მთლიანობაში გვაქვს საზოგადოებისთვის მიმართვის შესაძლებლობა, მე მაინც გამოყოფდი ორ საკითხს. ერთი, რომ დღეს არჩევნებში მონაწილე ეგრეთ წოდებული ძირითადი კანდიდატები რეალურად არიან ერთი დიდი პარტიის გუნდის წევრები არიან სულ ყველა. ბაქრაძე, ზურაბიშვილი, ვაშაძე, ესენი არიან ერთი დიდი ნეოლიბერალური პარტიის წევრები და ერთი სისტემის ნაწილი. მე ვცდილობ რომ მათ დაუპირისპირდე არა იმ პერსონალური კონფლიქტების დონეზე, როგორც მათ შორის არის, არამედ ღირებულებების დონეზე და თუ მათ საგარეო საშინაო სოციალური და ეკონომიკური პოლიტიკის საკითხებზე აქვთ ერთიანი ხედვა, ჩვენ ვცდილობთ და მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი გამონაკლისი ვარ ამ ასე ვთქვათ საარჩევნო კამპანიაში, რომელსაც მაქვს განსხვავებული ხედვები თითოეულ ამ საკითხზე. მეორე რაც მინდა ვთხოვ ამორჩეულს, რომ ჩვენთან არის ესეთი ძალიან გავრცელებული შეკითხვა, ყველა თავის-თავსაც ეკითხება და ერთმანეთსაც გვეშველება თუ არა რამე და ამორჩეულს დაკარგული აქვს ნდობა საარჩევნო პროცესის მიმართ და რომ აქედან საერთოდ გამოვა თუ არა რაიმე, ამას ზოგი ხელოვნურადაც ხელს უწყობს პროფანაციას ამ პროცესისას, გაშარჟებას ასე შემდეგ. სიამბულეში ჩვენი პრობლემების გადაწყვეტა არც ისე რთულია. აუცილებელი არის რომ აქტივობამ გადააჭრბოს 1.5 მილიონი, ასეთ შემთხვევაში ხელისუფლება ვეღარ იგებს და ხელისუფლების ადმინისტრაციული რესურსები გადადის უკვე უმცირესობაში და უბრალოდ ადამიანები უნდა ადგეთ, წახვიდეთ არჩევნებზე, გზაზე თუ შეგხვდებათ ანოცნების ან ნაციონალის კოორდინატორი თავის 15 ლარით ხელში, ან გვერდი აუარეთ, ან მოატყუეთ, ან რაღაცა ფინტი ჩაატარეთ, მეტი არაფერი არ არის. ჩვენ წინაპრებს თუ რაღაცა ხვლით და ფარით და ჯავშანი თუ ხდებოდა მტრისგან თავის დაცვა, აუცილებელი არის რომ 1.5 მილიონზე მეტი ქართველი მივიდეს საარჩევნო უბნებზე. რა თქმა უნდა მე გამიხარდება მე რომ მომცენ ხმა, მაგრამ ვისაც არ უნდა მისცენ ხმა, თუ 1.5 მილიონზე მეტი ქართველი მივა და გააკეთებს თავის არჩევანს, უკვე 29 ოქტომბერს ჩვენ ვიცხოვრეთ ცოტათი უკეთეს საქართველოში ვიდრე დღეს ცხოვრობთ. ანუ ბატონი კახაკუას პირველი მოწოდება არის რომ ხალხო მიდით არჩევნებზე, ვისაც ეხავს მნიშვნელობა არ აქვს, დააფიქსირეთ აზრი. მნიშვნელობა როგორ არა, მაგრამ არ მისყავს ყველა შემთხვევაში მაინც მისვლა შეიძლება. ბატონო კახა, თქვენ ძალიან პირველ რიგში რასაც შეეხეთ, რაც ჩემი პირველი კითხვა იყო და ძალიან კარგად დაემთხვა, თქვენ ამბობთ რომ საქართველოში ერთი სისტემა მუშაობს და არ აქვს პარტიებს არანაირი სახელები აქვს და არა იდეოლოგიური განსხვავებები. შეიძლება ერთმა დაიბრალოს შედარებით უფრო ასე ვთქვათ სოციალურ კონსერვატორული მხარეობა, მეორემ დაიბრალოს ლიბერალური მხარეობა და რაღაც დასავლეთიან. თქვენ როგორ ხედავთ, ანუ რა კონკრეტული ცვლილებები არის საჭირო აი ამ სისტემის გარედან, რომ ხალხს მიეცეს საშუალება უფრო ნორმალურად ცხოვრების, რაც თქვენ შეეხეთ ხა ეკონომიკურ პირობებს, ამაზე თანხმდებიან, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ჯერ კიდევ პროგრესული გადასახადები აბსოლუტურად კანონის მიხედვით, ეს ხო სააკაშვილის მთავრობამ გააკეთა, რომ კანონით აგვიკრძალა რეფერენდუმის გარეშე გადასახადების შეცვლის უფლება. ხო? ეს დარჩა ერთი. იგივენაირად დარჩა ის საბანკო საფინანსო პრობლემები, რომელიც დაინერგა ნეოლიბერალურ პოლიტიკის დაწყების დროს სააკაშვილის პოლიტიკა და ეხლა უბრალოდ ძალიან მძიმეებით ფაზაში კრიზისში შევიდა. რომელიც პროგრესივით ყოველ წელს უარესი იქნება, რომელი მთავრობაც არ უნდა მოვიდეს, თუ რაღაცა არ შეიცვალა. ანუ ზუსტად ამაზე მინდა კითხვა დაგისვათ. პოლიტიკურ და ეკონომიკურ ხედვებში სხვაობები არ არსებობს. კი ბატონო, მეც სულ ამას ვამბობ, ჩემი გადაცემის ვიდეოში მე ამას მინდა რომ მიუძღვნა ყოველთვის, მაგრამ კახა უკავა რას ამბობს? როგორ უნდა შევცვალოთ? რა კონკრეტული ხედვებია კახა უკავას? კი ბატონო, როგორ უნდა შევცვალოთ ესეთი საკითხი არის, ხშირად არ მიწევს ხოლმე ამ თემაზე ეთერებში საუბარი. იცით, მაინც ისეთ ზოგადი რო ვთქვათ და მე კონკრეტულზე გადავიდეთ, მაინც არის ამორჩევლის მონაწილეობა არჩევნებში, ხალხის აქტიურობა, იმიტომ რომ დემოკრატიას აი ამ განსხვავებით
პირობითად დავარქვათ ნეოლიბერალური პარტიის საფუძველი არის ფული, კაპიტალი, ფინანსური სტრუქტურები, კორპორაციები და რო დაუპირისპიროთ პირობითად ასე ვთქვათ დემოკრატიული სახალხო ხალხი ვირას უწოდებს გასაგები არის ხო ნუ ძველ რომშიც ასე უწო პატრიციები და პლებეები ხო პლებეებიც უდაჯერს მაგრამ მასა რა ვიცი რა შეიძლება სახალხო ტრიბუნები ასე შეუძლებელი არის საქართველოში ბოლო მართველი რომელიც წარმოადგენდა აი ამ ხალხს ზოგადი გაგებით პოპულუს ეს იყო ზოგადად გამსახურდიდა მას არ ქონდა არც ფული გახსოვთ რომ არც ინტელიგენცია ელიტა არ მხარსაც უჭერდა პირიქით რულად იყვნენ განწყობილი მაგრამ მას ქონდა აი იმის ხალხის ხვალდაჭერა რომელსაც ასე ვთქვათ ქედმაღლურად მე უწოდებდნენ გახსოვთ თქვენ მასას სუნიანებსაც ასე უწოდებდნენ სოფლელები ჩამოყარა თბილისში და გახსოვთ მაშინდელი ეგრეთ წოდებული წითელი ინტელიგენციის შფოთვები ბატონო ჩავეკითხებით იმ პერიოდში ხალხი იყო ძალიან დაღლილი სოციალური აფეთქების პირასით და ამ დროს კი ბატონო რაღაც იდეოლოგიურმა ხედვებმა რომელიც მიაწოდეს ხალხს გაიყვანა ქუჩაში და ეს ყველაფერი რაც გაკეთდა რომ დამოუკიდებელი სახელმწიფოდ ნუ არ ვთვლი მე რომ ჩვენ დამოუკიდებელ სახელმწიფოა მაგრამ რუკაზე ხო ჩამოვყალიბდით თქვენ თუ ფიქრობთ რომ დღეს შეიძლება ხალხი იყოს ზუსტად ეს სოციალური აფეთქების არის ხალხი მიყვანილი იმ დონემდე რომ იდეოლოგიურად გაყვეს ადამიანს და არა მარტო იმიტომ რომ ლიდერია ან დიდხანს ჩანს ტელევიზორში არა რა თქმა უნდა ვითარება არის ძალიან განსხვავებული სხვა შორის გამსახურდია ხალხი ზუსტად სოციალური კრიზისის გამო არ მიყვებოდა პირიქით იმ დროს 80-იანი წლების ბოლოს რაც რა უნდა პარადოქსი იყოს როცა საბჭოთა იმპერიის კოლონია ვიყავით ბევრად უფრო უკეთეს ნუ შეუდარებლად უფრო მაღალი სოციალური და კულტურული გარემო იყო საქართველოში ვიდრე დღეს არის დღეს ნამდვილი კოლონია ვართ. ნუ მაშინ უფრო პოლიტიკური გაგებით ვიყავით კოლონია, დღეს კოლონია ვართ, აი მე-19 საუკუნის აფრიკული კოლონიის გაგებით, როდესაც ჩვენი განვითარების დონე არსებითად ჩამორჩება მსოფლიოს განვითარებული ქვეყნების განვითარების დონეს და ანუ მაშინ ზუსტადაც რომ ხალხის სოციალური კრიზისი არ გამოუყვანია ქუჩაში, ნუ ეს არ ვიცი, ხა ერთი ადამიანის ქარიზმას თამაშობდა, გარდამსა დამოუკიდებლობის იდეა ეს მაინც ძალიან ექსკლუზიური იდენტობა იყო. ეს ძალიან განსაკუთრებული მოვლენა არის ყველა ერის შემთხვევაში, რომელსაც შეუძლია ბევრი ადამიანის ქუჩაში გამოყვანა. ეხლა ბევრი რამე შეიცვალა და მე ვფიქრობ, რომ დღეს რაც დგას აი დემოკრატიული წრეების წინაშე ასე ვთქვათ გამოწვევა არის რომ ჩვენ უნდა მოვერგოთ ამას მე ხშირად ვიწროწაში ხა ეთერში არა მაგრამ სხვადასხვა ჯგუფებთან ხშირად ვიწროს ხოლმე საუბარი რომ ჩვენ უნდა შევძლოთ რომ იმ იდეებს დაუბრუნდეთ სახელმწიფო ამშენებლობაში რასაც აკეთებდა გამსახურდია მაგრამ როგორღაც უნდა ვიყოთ კონკურენტულები იმისა რასაც აკეთებს ბოკერია ჩვენ თუ არ შევძელით შეუძლებელი არის იმ დროის მართვის მეთოდებით რაც მაშინ იყო მარტო შეუძლებელი არის დღეს ხალხი იყოს პოლიტიკის სუბიექტი აუცილებელი არის თანამედროვე პოლიტიკური პარტიის შექმნა თავისი სტრუქტურებით კოორდინატორებით აუცილებელი არის მედია ნუ ძალიან რთული არის ეს დიდ ფულთანაა დაკავშირებული მაგრამ როგორც ტრამპმან დაუშვათ ამერიკაში რაღაც ტვიტერი და ეხლა აღმოაჩინე YouTube-ში ქონია თურმე თავისი ჩვენ ვაპირებთ გავაკეთოთ თავის ტელევიზია ხო რომელიც მარტო YouTube-ში არის და თავის ნიუსებს უშვებს ახალი ამბების გამოშვებებს ალტერნატიულს ესე ქვია პირდაპირ რაც CNN-მა არ გაუშვა კომენტირება ხო აკეთებს თავის აუცილებელი არის ესეთი ინფრასტრუქტურის შექმნა ისევე როგორც ევროპის ქვეყანაში ახლა არასისტემური პარტიები რამდენიმე სხვადასხვა ქვეყანაში მათ მიაღწიეს წარმატება მიუხედავად იმისა რომ დიდი ჯებირები აი ჩააშენა ჩააფუნდამენტა ჩააბეტონა აი ამ ლიბერალურმა ელიტამ ამის და მიუხედავად იმდენად დიდი გამოდგა გაუცხოება სისტემასა და ხალხს შორის რომ მაინც აბოლოოდ ხალხი აი ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე ჩვენ უყურებთ რომ ხდება პოლიტიკის სუბიექტი მე ვფიქრობ ჩვენი ამოცანა რაც არის ჩემი და ვიხედავთ ჩემ პარტიაზე კი არ ვსაუბრობ იმ ხალხისა ვინც არ მივეკუთვნებით აი ამ ოცნების ნაცების ევროპელების და აი ამ ლიბერალური ჩაკეტილი 5% ეს არის მოქალაქეთა კავშირის 5%-იანი თეთრკანიანების ესე იგი რაღაცა ჯგუფი ვინც ამათ არ მივეკუთვნებით აუცილებელი არის რომ სამზარეულოდან ქელეხიდან და კიდე რაღაცა სხვა ტრადიციული ქართული სამდურავი სადაც გამოითქმება შევქმნათ თანამედროვე პოლიტიკური ინფრასტრუქტურა მედია და პარტიული წინამდებ შემთხვევაში აი ეს ჩვენი ქართული ჯიგრული გაგება რომ ჩემ აერთო პარტიაში არ შევალდა ჩემი პარტია საქართველოს ეს არის დამარცხების კონცეფცია აუცილებელი არის რა როგორც ავსტრიაში მოხდა ბევრ ქვეყანაში ხდება ხა ეს ზოგან მემარცხენე ბრენდი აქვს ამას ზოგან მემარჯვენე არა აქვს მნიშვნელობა ხალხი როგორც შეძლო ევროპაში და ამერიკაში ტრამპის გამოწვევა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბოტომისტური grassroots კი უნდა მეიღოს ისეთი ფორმები კი წარმოდგომა ოღონდ განსხვავება იმაში არის განსხვავებით 80-იანი წლებისგან ჩემი აზრით რომ სინკარების დაალაგება დღეს ალბათ არ იქნება ადეკვატური რუსთაველის გამზირზე იმას იმ დროში ქონდა თავისი ასე ვთქვათ მნიშვნელობა დღეს აუცილებელი არის რომ ეს ენერგია მივმართოთ ჩვენ
თანამედროვე ტიპის მედია და პოლიტიკური ინფრასტრუქტურის შესახებ. ბატონო კახა, რაზე მინდა პირველ რიგში ვისაუბროთ. კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის და ყოველთვის იქნება, იმიტომ რომ დღევანდელ პოლიტიკურ მდგომარეობაში უკვე 70-დან 75%-მდე მოსახლეობის არჩევნებზე არ გადის. კი ბატონო, ეს ნიჰილიზმის ბრალია. ანუ როგორ გამოიყვანს კახა კუკავა იმ ადამიანებს, ვინც ამბობს, რომ მაინც არაფერი არ შეძლო. თქვენ თქვით, რომ ხართ ანტისისტემური კანდიდატი. დიახ. კი, მაგრამ ანტისისტემური კანდიდატობა არ ნიშნავს მარტო რომ სისტემას უნდა ვაკონტროლოთ, ანუ ვაკრიტიკებდეთ, ხო? ისიც უნდა ვთქვათ, მაშინ უკეთესი რა არის. დიახ. რა არის უკეთესი? პროგრამა არ წამომიღია ფაილი თან, მაგრამ ძირითადი ფუნდამენტი არის ის, რომ სოციალური პოლიტიკა, ეკონომიკური პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა და საშინაო პოლიტიკა უფრო მეტად უნდა დაუახლოვდეს ხალხის მოთხოვნებს. მე არა ვარ, ასე ვთქვათ, პოპულიზმის მომხრე და ყოველთვის 100% ვერ იქნება სახელმწიფო პოლიტიკა ხალხის ინტერესებზე დამთხეული, იმიტომ რომ ყოველთვის არის რაღაცა, რაც შეიძლება ხალხს სხვანაირად ეგონოს და ხელისუფლებამ სხვანაირად მიიჩნიოს კონკრეტულ ვითარებაში, მაგრამ არც ის არ შეიძლება, რაც დღეს ხდება, როდესაც არის პოლიტიკური გადაწყვეტილებები, იგივე ხა ბოლოს მარიხვანაზე რაც ხდებოდა, რომ 90% არ უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკის წინამდე. ესეც არ შეიძლება. უნდა მოხდეს დაახლოება, რაღაცა გონივრული ბალანსი უნდა იქნეს მოძებნილი სახელმწიფოს მართველ, ასე ვთქვათ, მერიტოკრატიას, ინტელექტუალურ ელიტასა და ხალხის მისწრაფებს შორის. დღეს არის ძალიან დიდი გაუცხოების ყრუკედელი აღმართული. ხალხი არის საერთოდ ალთას, პოლიტიკური ელიტა არის ბალთას. აი ამაზე მინდა გკითხოთ, რამდენიმე ძალიან ცნობილმა ინსტიტუტმა საერთაშორისო ინსტიტუტმა დაადგინა თითქმის ყველა ქვეყანაში, რომ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებსა და ხალხის სურვილებს შორის კავშირი არის ძალიან მცირე, იმიტომ რომ ელიტა უფრო ხშირად აკონტროლებს ხელისუფლებას. მაგრამ თქვენ ახსენეთ კონკრეტული ასე ვთქვათ სტატისტიკა, 90% არის წინააღმდეგი მარიხუანის ლეგალიზების შემთხვევაში აკულტივაციაზე ვსაუბრობთ ახლა ხომ უფრო. მაგალითად მოვიყვანოთ, სხვა საკითხები შემიძლია მოვიყვანო. ანუ აი ეს სტატისტიკა, ეს ფაქტია, თუ ეს არის კონსერვატორული ნარატივი. კონსერვატიული ნარატივი ნამდვილად არა, იმიტომ რომ NDI, რომელსაც აი ყველაფერი შეიძლება დავწამოთ კონსერვატიზმის გარდა, ლიბერალების ბუდეა, მათი გამოკითხების მიხედვით არის 70%. მე ცოტა წავუმატე რომ 70 პარტიულად. მე მგონია რომ 70-ზე მეტიცაა. დაახლოებით გარდამსე ვიცი NDI-ის ტყუის კოეფიციენტი რამდენი არის, თუმცა ეხლა ციფრი რო გითხრათ რომ სადმე გამოკვლევებით დავადგინე, არა, მაგრამ 70-ი 90-ი ამაში არ არის საქმე. საქმე იმაში არის, რომ მარტო საქართველოს არ ეხება საქმე. ეს იწვევს სისტემის გამოშრობას და შემდგომ ხანდახან არასწორი მიმართულებით განვითარებას, როდესაც ფაშისტები რატომ მოვიდნენ, იმიტომ რომ სისტემა იყო არალეგიტიმური. აი რა მოხდა ინგლისში, თქვენ დააკვირდით რომ ჩატარდა რეფერენდუმი, ყველა საპარლამენტო პარტია, ანუ სისტემური პარტიები, იყვნენ რაღაცა ერთი გადაწყვეტილების მომხრე, რეფერენდუმზე მოიგო ისეთმა ელექტორატმა, რომელსაც არც ერთი პარტია, ანუ გამოვიდა რომ ინგლისის მთელი პოლიტიკური კლასი და მთელი პოლიტიკური ელიტა 50%-ზე ნაკლებს წარმოადგენდა. 50% კავშირი ინგლისშიც კი, რომელიც ითვლება და მე სულ სამაგალითოდ მომხავს ხოლმე როგორც სამაგალითო და სანიმუშო საითქენაც უნდა ვისწრაფოდეთ. ინგლისშიც კი აღმოჩნდა რომ მოსახლეობის 51%-ს არ წარმოადგენდა არც ერთი საპარლამენტო პარტია. ეხლა საქართველოში ეს კიდევ უფრო კატასტროფულია. საერთოდ ხა Brexit-ზე, ხო? Brexit-ზე ვსაუბრობ, Brexit-ის საერთოდ როცა ჩატარდა. ბატონო კახა, ზუსტად Brexit-ს მინდა შევეხო მაშინ და გადმოვიტანოთ აი ამ პარალელზე. Brexit-იც ასე ვთქვათ, იყო იმ სისტემური პოლიტიკის ნაწილი საბოლოო ჯამში, რომელმაც მთლიანად დაკარგა კავშირი საკუთარ ხალხთან, იმდენად გადაღალა სოციალური და სხვადასხვა სახის პრობლემების გამო, რომ ხალხმა ფაქტიურად საკუთარ ეკონომიკურ თვითმკვლელობას მოაწერა ხელი. ნუ Brexit-ზე ეს დასკვნები დაიდო, რამდენად დამანგრეველი იქნება ბრიტანეთისთვის ეხლა ევროკავშირის შეთანხმებიდან გამოსვლა. დაიდო და ფაქტიურად იმდენად გამწარებული იყო ხალხი, რომ საკუთარ ეკონომიკურ თვითმკვლელობას ხელი მოაწერა, ოღონდ ეს სისტემა აღარ იყოს. ანუ ხალხის გადაღლა იწვევს ძალიან რადიკალურ პროტესტებს და ეს რადიკალური პროტესტები ხშირად მიმართულია ისევ თვითგანადგურებისკენ. ზუსტად ალბათ იგივე იყო, ანუ ძალიან ცუდი იყო თუნდაც შევარნაძის მოსვლა, მაგრამ ის რომ ხალხი რაღაცაზე გაბრაზებული იყო და გარეთ გამოვიდა იარაღი ხელში აიღო, ეს ხო ფაქტია. ანუ ზუსტად აი ესე ოღონდ ესენი არა და ვინც გინდა იყოს, ზუსტად იგივენაირად სააკაშვილი. ზუსტად იგივენაირად აი ამ პოლიტიკურ სისტემაში მოვიდა ოღონდ ესენი არა და ვინც გინდა იყოს. აი ამიტომ მასმედია მე რაცაც ვცდილობ რომ ვაკეთო, ყოველს უნდა უსვამდეს აი სიტუაციაზე თქვენ კითხვას. კონკრეტულად როგორ და ეხა ის სიტუაცია დღეს არის
კანცელარიის წინ აქცია მინდა რომ გავაჟღეროთ თან სოლიდარობის ქსელის მშრომელთა რომელიც ითხოვენ რეგულირებულ 40 საათიან გრაფიკს. კვირაში რომ ეს იყოს კანონით დარეგულირებული და ეფექტური. ბატონო კახა 2018 წელი იყო ძალიან მძიმე მშრომელებისთვის. იცით თქვენ ტყიბული, იცით ჭიათურა, იცით მშრომელები გვეხოცებოდნენ შენობებიდან. და ისიც ვიცით ახლა პოლიტიკაში დეკადური გამოცდილება გაქვთ, მეც ვცდილობ რომ რაც შეიძლება ჩახედული ვიყო. ისიც ვიცით რომ რეალურად ქვეყანას არ ვითარებს საშუალო ფენა. რაც უფრო ძლიერი და მზარდი გყავს საშუალო ფენა, მით უფრო გეზრდება სავსე თქვა ეკონომიკა, გეზრდება სიცოცხლის ხარისხი და ყველაფერი რაც სოციალურ მშვიდობისკენ მიდის, იმისკენ რაც ყველას გვინდა. რას ეუბნება კახაკუკავა შრომელებს? როგორ შეიძლება მათი ხმა გააჟღეროს კახაკუკავამ და რისი იმედი უნდა კონდეთ კონსერვატორების გამშრომელებს? პირველ რიგში მე ვიტყვი იმას, რომ მე თვითონ გარდა იმისა, რომ პოლიტიკოსი ვარ იურისტი და გამოვდივარ, დღესაც გამოვდივარ ათეულობით სხვადასხვა საქმეზე, სასამართლოებზე, ძირითადად ჩემი ჩართულობა გამოიხატება შრომით დავებში, რომელიც შეეხება გათავისუფლებას, უკანონო გათავისუფლებებს ძალიან ბევრ საქმეზე, ძირითადად სახელმწიფო კომპანიებთან გვიწევს დავა, მაგალითად გლსერვისთან გვაქვს ხა დიდი დავა, სადაც რამდენიმე ათეული ადამიანის ინტერესებს ვიცავთ და არის რკინიგზასთან და სხვა კომპანიებთან მუდმივად ვარ ჩართული, ან ეს პრობლემა ჩემთვის უცხო არ არის. თუმცა არ არის მარტო უკანონო გათავისუფლებები, თქვენ ახსენეთ ხა რეგულირებადი გრაფიკი, მაგალითად კანონში წერია იგივე ზეგანაკვეთური სამუშაოების ანაზღაურება, რომელიც ფაქტობრივად ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია და არსად პრეცედენტიც კი არ არის სახელმწიფო კომპანიებში, რომ სადმე ეს ანაზღაურებული ყოფილიყოს, აგრეთვე იქ არის შრომის პირობები და ასე შემდეგ. მე ერთ რამეში ვარ დარწმუნებული, რაც არა მარტო შრომის კოდექსს ეხება, არამედ ეხება სახელმწიფო პოლიტიკის ნებისმიერ საკითხს. მარტო კანონის შეცვლა და თქვენ ახსენეთ აქ პროგრესული გადასახადი და დრო სხვადასხვა ჯგუფების სხვადასხვა ნორმატიულ აქტებზე საუბრობენ ხოლმე. ჩვენს პირობებში ძალიან ცოტაა. შეიძლება აწყობის სახელმწიფოში და სწორად მოწყობილ სახელმწიფოში რაღაცა კანონის ცვლილება. ჩვენთან სისტემა არის იმდენად მანკიერი, რომ ნებისმიერი კარგი კანონის ბლოკირებას ახდენენ და პირიქით ცუდი კანონის კარგ ადმინისტრირებას ახდენენ. ან კარგი კანონის შედის და ორ კვირაში გადახილვის მერე გამოდის ცუდი კანონი. კი, მე დარწმუნებული ვარ, რომ მაგალითად დღეს რაც არის შრომის კოდექსი, ისიც რომ მოქმედებდეს, თუნდაც რაც დღეს არის შრომის კოდექსი, ეს არ არის ცუდი შრომის კოდექსი. მაგრამ აი ძალიან კარგად ვიცნობ როგორი არის სასამართლო პრაქტიკა, როგორ ცინიკურად გამოდიან სახელმწიფო ორგანოთა წარმომადგენლები. აი თუნდაც მე როგორ იხდიან კომპენსაციებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რომ ვიღაცა თქვენ ხართ რაღაცის დირექტორი, რომელიღაც სახელმწიფო კომპანიის დირექტორი, 1000 კაცი ხალხ ჩაბარებული და 10 მილიონი ლარი გაქვთ ჩაბარებული, უბრალოდ ვიღაცა არ მოგეწონათ, ვიღაცის მიხრა მოხრა, გააგდეთ 10 კაცის სამსახურიდან, იმას ნერვები მოუშალეთ, ამასობაში თქვენ სხვა სამსახურში გადაგიყვანეთ, იმ ხალხმა სასამართლო მოიგო 2 წლის შემდეგ და სახელმწიფო ბიუჯეტიდან უნდა გადაუხადოს არანორმალური შეცდომის გამო. თქვენი პირადი შეცდომის გამო და ხა ზოგიერთ შემთხვევაში კომიკური არის ადიგენის ბიუჯეტმა მაგალითად ლავის პატარა რაიონი არის და რაღაცა 60,000 დოლარის გადახდა მოუწია 4 კაცზე, მე მგონი ნახევარი რაიონის ბიუჯეტი არის და არის ასეთი შემთხვევები ბევრი. ამიტომაც ეს იმდენად კანონის ხარვეზე არ არის, რამდენადაც უნდა ცისკრის სამართლის კოდექსში არის და ჯერ ვერ მივაღწია ამ პრეცედენტს და მე მგონი არც არის საქართველოში პრეცედენტი, რომ მუხლი არის ასეთი, რომ თუ თანამშრომელს მოსთხოვს საკუთარი განცხადებით სამსახურიდან წასვლას, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. ერთ საქმეზეც ვერ მივაღწიეთ იმას, მაშინ როდესაც ვიცით, რომ ერთი კი არა, აი 1000-ობით ხდება ყოველწლიურად ასეთი განცხადება დაწერა. ყველა ვიცით, ეს ყველა მსმენია, რომ მოვიდა ახალი უფროსი განცხადება დაწერა, ეს არ არის ერთი. აი წარმოვიდგინოთ, როცა ქვეყანაში ხდება როგორი არის კანონის აღსრულების პრაქტიკა, როდესაც ყველა ვიცით, რომ მინიმუმ 10,000 ფაქტი ხდება წელიწადში და 10,000-დან ერთზეც არ ხდება სწორი სამართლებრივი პრაქტიკის ჩამოყალიბება. ანუ კანონში კი არ არის პრობლემა, აქ არის თავი სამართლებრივ კულტურაში, რომ დღეს ქვეყანას მართავს ადამიანები, რომლებსაც გულწრფელად, შინაგანად დაახლოებით ის ფილოსოფია აქვს ქვეყნის მართვის, რაც ჯაბა იოსელიანს ჰქონდათ, რომ აი იმ ჩანაწერებში ძალიან საინტერესოა იბერიაში რაც ქურდულად ავაგები, ქურდული მენტალობის ხალხია. კანონზე რო ელაპარაკოს და რო უთხრათ, რომ მოდი ახლა სამართლებრივად და სასამართლოში და მოიცა რა, აი არ ჯერათ. დღეს სახელმწიფოს მართავს რეალურად რო თქვათ ის ადამიანი, რომელიც ციმბირში იმერთან ერთად, რა ქვია, კანონიერ ქურდებთან ერთად რაღაცა ალუმინის კომბინატებს ანაწილებდა და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამიტომ ჩემი აზრით, როცა ვსაუბრობთ იგივე შრომის უსაფრთხოების და არა მარტო შრომის უსაფრთხოების, აი შრომის კანონმდებლობის საკითხებზე შეიცვალოს მიდგომა. დღეს ეს არის დასაცინი სფერო, არაპრიორიტეტული სფერო.
აი გარესებულებული ვარ რომ არც ერთი მთავრობის მინისტრთა კაბინეტის არც ერთი წევრისთვის ეს არ არის წელიწადში ერთხელ იკრიბება ის რაღაც სამხედრო კომისია რომელიც არის უკვე 9 საათიან გამოშვებებში არ შუქდება რაღაც 6 საათიან გამოშვებებში გაშლება და აი ეგ არის აი სანამ კიდევ შევეხებით უკან პროფესიულ საქმიანობებს მინდა პირველ რიგში თქვენ ახსენეთ რამდენიმე სტრუქტურა რომელიც პირდაპირ კავშირში არის სამართლიანობასთან ხო ეს არის სასამართლო, ეს არის თუნდაც დელეგატური წარმომადგენლობა, რომ რეალურად მე რო ვარ სიტყვაზე მთაწმინდელი, კაოტონ სალამ ზურაბიშვილი ჩემი ინტერესებს არ წარმოადგენდა ნამდვილად, სანამ იყო ამ შემთხვევაში ჩემი დეპუტატი, ხო? ანუ როგორ ხედავს ამ დარჩებათ ეგ დეპუტატი, ასე რომ მაგაზე არ მერვით. როგორ ხედავს კახაკუკავა, როგორ შეიძლება ხალხი უფრო პირდაპირ იყოს ჩარეული და უფრო სწრაფად და ეფექტურად ახორციელებდეს საკუთარ ძალაუფლებას, საკუთარ მსახურებს, იმიტომ რომ თქვენს ამ შემთხვევაში ცდილობთ და ითხოვთ, რომ იყოთ ქართული ხალხის მსახური, ხო? ასე გამოდის. არის ორი დიდი ბლოკი ახლა რო არ ჩავიდეთ ძალიან დეტალებში. ერთი ბლოკი არის მე ხშირად მომყავს ხოლმე ინგლისურ დემოკრატიას ვეძახი, იმიტომ რომ პირველად ინგლისმა გააკეთა ეს, თუმცა მე პალატიანი პარლამენტი. არა მარტო ორპალატიანი პარლამენტი, ეგრეთ წოდებული კონსოლიდირებული დემოკრატია, როდესაც პოლიტიკური გადაწყვეტილებების 80% მიიღება კონსენსუსის საფუძველზე და რაღაც დაუშვათ 10 ან 20% მიიღება მმართველი პარტიის მიერ. დღეს საქართველოში ყველა გადაწყვეტილება 100% მიიღება მმართველი რეჟიმის მიერ და არაფერზე კონსენსუსი არ აქვს, რაც ბუნებრივია იწევს აი ამ წავე მარგინალიზაციის გამოწვევა. კი, ამ კონსოლიდირებულ დემოკრატიას აქვს თავისი უკვე ბევრი იურიდიული ინსტრუმენტები, ეს როგორ ხორციელდება საარჩევნო სისტემა, თვითმმართველობის სისტემა და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ ჩვენ, ინგლისური დემოკრატია ხომ იდეალური მოდელი ავიღე, მაგრამ ჩვენი ყოფილი 15 პოსტსაბჭოთა რესპუბლიკიდან დავუშვათ აი ბალტიის რესპუბლიკები გაყვნენ მეტნაკლებად ამ მოდელს და მაგალითად ბარო გადახედოთ აგერ ვიკიპედია გახსენეთ მე მგონი ონლაინ ჩართული და ლიტვაში პირველ ადგილზე გასული პარტია იღებს 27%, მეორე ადგილზე გასული 18% და ეს არის ასე ვთქვათ ინგლისურ ლიტური გზა ასე დავარქვათ ყველაზე კარგი ინგლისური და ლიტური აი ჩვენთან ყველაზე უფრო ახლოს დგომი როგორ უნდა მოახერხოთ ის ჩვენ რომ ქვეყანა პოლიტიკური თვალსაზრისით დაამსგავსოთ სახელმწიფოს მეორე რაც არებელი იყოს პოლიტიკური აქტორი ამ არჩევნებზე არამედ ისეც მეორე არის მნიშვნელოვანი რომ ჩვენთან დასავლური კანონმდებლობის რეცეფციას ხშირად ახდენენ ხოლმე ნორმების კოპირებით რაც არის აბსოლუტურად არასწორი იმიტომ რომ ერთი და იგივე ნორმა შეიძლება ამერიკაში იძლეოდეს სხვა შედეგს საქართველოში იძლეოდეს სხვა შედეგს ჩვენ აუცილებელია მოვახედინოთ შედეგების კოპირება რომ ის ნორმა რა შედეგსაც იძლევა შეერთებულ შტატებში ის შედეგი უნდა მივიღოთ აქ ანუ რევერსალური ინჟინერია ამერიკაში მაჟორიტარული სისტემა უზრუნველყოფს იმას რომ სენატში შეიძლება სენატორები იყვნენ 50 50 55 55-ზე მაქსიმუმ 60-40-ზე მაგრამ იქ არ ხდება ეხა ეგრე რომ 100-0-ზე იყოს ну საქართველოში ეს იძლევა ამ შედეგს 100-0-ზე ხო ამიტომ ჩვენ მაჟორიტარული სისტემის იმპლემენტაცია კი არ უნდა მოვახდინოთ შედეგის იმპლემენტაცია უნდა მოვახდინოთ თუ იქ სხვადასხვა პარტიები წარმოადგენენ გუბერნატორები მერები სენატი და სადაც რა ქვია პალატებს სხვადასხვა პარტიების მიერ წარმოადგენენ და ეხლა მეორე ბლოკს რაც შეეხება საკითხებისთვის რაც არის მთავარი ყველანაირი კანონი დარჩება მაინც ქაღალდზე თუ ადამიანებს არ დაუბრუნდათ სახელმწიფოს წმენა ეხლა ევროპული ქვეყნები და იგივე ინგლისზე და ამერიკაზე როცა ვსაუბრობთ, მათ აქვს ძალიან დიდი სახელმწიფოებრივი ტრადიცია. ჩვენ ხშირად ვიმეორებთ ხოლმე, რომ ჩვენ 300 წლოვანი ქართული სახელმწიფო გვაქვს, მაგრამ სინამდვილეში, რასაც ქვია სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს დიდი წვეტა. გიორგი ბრწყინვალის შემდგომ ჩვენ სახელმწიფო არ ქონია, თუ არ ჩავთვლით ეფემერულ, ასე ვთქვათ, ერეკლამეური ეფემერული იყო, ხო, ეხლა ომობდა და რაღაცა 2-3 წლიანი შუალედები ქონდა, როცა სახელმწიფოს მართავდა. მე რუსეთის იმპერია იყო, მე დემოკრატიული რესპუბლიკა 3 წელი. ანუ გრძელვადიანი პროგრესირებადი რეფორმები ჩვენ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გერმანელი ადამიანის ტვინში დევს რომ ის არის სახელმწიფოს მოქალაქე. ჩვენ ბოლო რამდენიმე საუკუნე მოგვიწია იმ ცნობიერების ცხოვრება, როგორც ცნობიერებითაც ცხოვრობენ სიცილიელები, რომ სახელმწიფო არის ცუდი, რომ სახელმწიფო არის მტერი, რომ სახელმწიფო არის დამპყრობელი. რატო ჩამოყალიბდა სიცილიაზე მაფია? იმიტომ რომ ესპანელებს ჰქონდათ დამპყრობელი, ებრძოდნენ ესპანელებს და სიცილია იყო იტალიელი ხალხის რეალურად რო ვთქვათ რაღაც წინააღმდეგობის გამათავისუფლებელი თუ ყოველთვის რაღაც პარტიზანულ წინააღმდეგობრივი საქართველოშიც ჩვენთან ისე ჩამოყალიბდა რომ ჯერ სპარსეთი მერე ეს რუსეთის იმპერია მერე საბჭოთა კავშირი მერე შევარდნაძე მერე სააკაშვილი და სახელმწიფო არის ცუდი სახელმწიფო პოლიციელი არ არის მაინც ვერ გახდა რამდენი რეკლამაც არ უნდა გავიდეს ადამიანისთვის პატივსაცემი ორგანო და ეს ფსიქოლოგია გარდა იმისა რომ სახელმწიფოებრივი ტრადიცია უნდა დაგროვდეს ძალიან მნიშვნელოვანი არის აი როგორ უნდა აუხსნა ეხლა ეს ცოტა რთული ასახსნელია დღეს ვიც არის პრეზიდენტი და პრემიერი იმიტომ რომ ალბათ სულ არიციან ვინ არის ფრიდრიხ მეორე მაგრამ აი ფსიქოლოგიურად დიდი მმართველები
ძალიან პატარა ნიუანსებითაც კი ამკვიდრდებდნენ იმას, რომ ჩვენ ვართ ფრიდრიხ მეორე რატო თქვი ის ამბობდა. მე ვარ მეფე იყო ამის მიხედავად ამბობდა. მე ვარ უბრალოდ პრუსიის სახელმწიფოს პირველი მსახური. ეს უნდა გამოსჭვიოდეს, ეხა მონარქი იყო აგრეთვე ისიც ელისაბედ მეორე, როცა ომიანობის წლებში ბუხარს არ ანთებდა. ხო, ეხა განა ზოგს პირდაპირ ესმის, განა შეშაუჭირდა ეხა ინგლისის მთავრობას, ომის დროსაც არ უჭირდა ეხა ის ინგლისის მთავრობას, რომ დედოფლისთვის ბუხარი ვერ ანთოთ, ხო? მაგრამ დედოფალმა ჩათვალა, რომ უნდა სოლიდარობის სიგნალი გაეგზავნა საზოგადოებისთვის, რომ ისინი ერთი სახელმწიფოს წევრები არიან. აი ეს სოლიდარობის სიგნალები საერთოდ არ მოდის. პირიქით, ჩვენი სახელმწიფოს პოლიტიკური ელიტა ყოველდღე თავისი ავტომანქანით, თავისი ცხოვრების წესით, თავისი პრემიით, თავისი შენობით, თავისი რეზიდენციით, თავისი ტერმინოლოგიით, რა ტერმინებით საუბრობენ, გიგზავნის მესიჯს, რომ ის და შენ სხვადასხვა საზოგადოების და სხვადასხვა სახელმწიფოს მოქალაქეები ხართ. მე იმიტომ ამბობ ხშირად, განსახორდი ეს მაგალითი, იმიტომ მომყავს, რომ შეიძლება ბევრს არ მოწონს მისი მმართველობის ცალკეული გადაწყვეტილებები ან რაღაცა ბევრ რაღაცაში ბრალსდებდნენ, მაგრამ ქართული სახელმწიფოს ყველაზე ღრმა პროვინციის და მიყურებული სოფლის მაცხოვრებელიც კი გძნობდა, რომ ეს იყო მისი ქვეყნის პრეზიდენტი და ეს მის საწინააღმდეგოდ ღამე რო დაიძინებდა ეს მოქალაქე, მის ზურგს უკან არც რკინიგზას გაყიდით და არც რუსებს არ მოუწევდა ხელს არაფერზე და არც ამერიკელებს რაღაცას თავს არ მოიხოდა. ჩვენ სახელმწიფოს მთავრობასთან მე პირადად ესეთი განცდა მაქვს და ხედავ რომ ასეთი განცდა აქვს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობას, რომ ოკუპანტებისგან კი არ ვიცავთ თავს პირველ რიგში და რაღაცა კიდე სხვა ეპიდემიებისგან. პირველ რიგში თავს ვიცავთ ჩვენი საკუთარი მთავრობისგან. აი ეს ცნობიერება არის დასაძლევი და ამ ცნობიერების დაძლევას ეს მთავრობა ნამდვილად არც არის ეს მათთვის. ბატონო კახა, მინდა ზუსტად ჩავეკითხოთ, რასაც შევეხე, აი პოლიციას და მთავრობას უკვე აღვიქვა მტრად. მარტო პოლიციას მთავრობას არა, უკვე მე მგონი ავტობუსის კონტროლერი მტრად აღიქواس, გზაოს და გზაური მტრად აღიქواس, ანუ ესენი ეს ადამიანები არიან არარჩეული ზემოდან დანიშნული ბიუროკრატები. გვინდა თუ არა ესია. რა სიტყვით, ანუ არსებობს ძალიან კარგი გამოცდილება სიტყვაზე პოლიციის უფროსის არჩევის, ხო? ანუ აი ესეთ რეფორმებზე თუ საუბრობთ და თუ არ საუბრობთ, თუ შეგიძლიათ რომ ჩვენში ვისაუბროთ, როგორ შეიძლება არჩევნების სისტემაზე გადავიყვანოთ სიტყვაზე სასამართლო კოლეგია როგორ ავირჩიოთ, ან პოლიციის უფროსი როგორ ავირჩიოთ. თუნდაც შერიფობად და იყოს უბნები, რატომაც არა. ხარს უჭერს ჩვენ პოლიციის არჩევითობის კანონი არა, მაგრამ მაგალითად მე შეტანილი მქონდა სოფლის მამასახლისის არჩევითობის იდეა, მაგრამ აქაც რა არის, იცი მთავარი? ეხლა ჩვენთან მაგალითად სკოლების სამეურვეო საბჭოების თვითონ არჩევითა და რაიონის გამგებლები, მაგრამ ნომინალური არის, ანუ რაც მეთქი ნორმების კოპირება, ეგეც კარგია კი რაც მე არჩევითობაში მოვიღოთ, მაგრამ ჯერ რაც არჩევითია, იმას უნდა შევძინოთ რეალური თვისება. მე ერთხელ მქონდა საუბარი ერთ-ერთ მთავრობის წევრთან, რამდენიმე წლის წინ იყო ის და აი ჩვენთან ხო როგორ არის, რომ გამგებლები ახლა არჩევითია ყველა და 100% იგებს საქართველოს, აზერბაიჯანი და ბელორუსი სამი ქვეყანა არის ევროპის კონტინენტში, სადაც 100% იგებს მთავრობა. ერთი გამგებელიც ხო არ არის დღეს საქართველოში, ან ერთი მერი, რომელიც ოპოზიცია მოიგო. ერთ რუსეთია იქ არის ერთი. ან ორი, სომხეთშიც არის ერთი თუ ორი. აი სამი ქვეყანა არის ევროპის კონტინენტზე, სამი ყველაზე უფრო ბნელი ქვეყანა, სადაც 100%, 99% კი არა, 100 იგებს და ეს გარდა იმისა, რომ ბევრი სხვა ტიპის პრობლემა, ეს იურიდიული პრობლემა კი არ არის, მენტალური პრობლემაა და ერთხელ ამ მინისტრთა კაბინეტის წევრს ვკითხე. აი ბიჭო, რა დაგიშავდებათ მეთქი, მაგალითად, ჩემმა პარტიამ რომ მოიგოს სამტრედიის გამგებლის არჩევანი. რას ვიზამთ სამტრედიის დამოუკიდებლობას გამოაცხადებს თუ რამე არმიას შევქმნით თუ აი რას ვიზამთ აი თუ დიდი ნუ ახლა ბიუჯეტი გახარჯოს არასწორად იმ გამგებელმა მაგრამ მოგება ხო ბევრად უფრო მეტი არის მეთქი რომ აი თვითმმართველობა ეს როგორც უზარმაზარი კულტურული გარღვევა ანუ სამტრედიამ როგორც თავისი სუბიექტი რომელსაც თავისი ინტერესები აქვს განსხვავებული მეზობელი სოფლისგან ან ქალაქისგან აირჩია თავისი წარმომადგენელი აირჩია ზოგი ეხლა დემოკრატია ისე რომ ზოგი ცუდს აირჩევს ზოგი კარგს აირჩევს მაგრამ შენ რა გინდა რომ 100% გყავდეს მესმი შინაგან საქმეთა მინისტრი რატო გინდა შენ რომ გეშინია რომ მე რომ მიტინგი მოგიწვა შენ უნდა დამარბიო მაგრამ აი სამტრედის გამგებელი რო იყოს ოპოზიციის წარმომადგენელი თუნდაც როგორც ანტურაჟი რატო არ გინდათ მე არ ისმი თავარი პრობლემა არის ის რომ რაც არ უნდა პარადოქსული იყოს სააკაშვილი რომელმაც ნიუ-იორკში დაამთავრა შევარდნაძე ესე იგი საბჭოთა კავშირის ცეკას წევრი იყო და ეს საერთოდ არ ვიცი რისი წევრი იყო ეგეც არ ვიცით სამივე არიან მაინც საბჭოთა ფილოსოფიის წარმომადგენლები ფილოსოფიურად აი მენტალურად ვერ გააკეთეს იმისი დაშვება მე ვარ შემინარადი და მე როგორც ვფიქრობ ისე აი ლანძბერგისმა არ ვიცი მართლა ლიტველი ხალხი სხვანაირი ცისფერი სისხლი აქვს თუ შემთხვევითობა მოხდა მაგრამ ლანძბერგის ის მაგალითი მომყავს ხშირად და იგივე დაემართა ვალესასაც. წარმოიდგინეთ, ხალხმა გაათავისუფლა ქვეყანა კომუნისტური წნეხისგან. პირველი არჩევნები წააგეს. და წარმოიდგინეთ, ეხლა ლეხ ვალესა, რომელიც რამდენი წელი ციხეებში, კატორღებში დადიოდა სოლიდარობა, კაფიცვები და
ხო მოუგო კომუნისტებს და მე თითოეულ პირველივე არჩევნები წავაგე. ისეთი შოკი იყო ეს პოლონელებისთვის, რომ პოლონეთის გენერალიტეტი არმიის შეიკრიბა და უთხრა, რომ ბატონო პრეზიდენტო, არანაირი კომუნისტებს ჩვენ არ მოუშვებთ, კვასნევსკი მოიგო მაშინ, უყურს ჩავყრით ახლა ციხეებში, როგორ თქვენ გვიბრძანეთ როგორც თავარსარდალმა, როგორ შეიძლება ახლა ანდელი გადასახედიდან ეს არ ჩანს ისეთი ტრაგედია, მაგრამ ახლა შეხედეთ, რომ 95 წელი არის და პოლონეთი რომელსაც ძლივს დააღწია თავი ამ კომუნისტურ იმპერიას, უცებ კომუნისტებმა მოიგეს. და მაშინ ვალენსო რა ვიცი რატო ქონდა ამ ვალენსას უფრო მეტი ტვინი ვიდრე ამათ ჩვენებს თქვა რომ არა რას ამბობთ ეგ იქნება ქვეყნის დაღუპვა ეს გამოსწორდება ეს კვასნევსკი არის დღეს ხვალ ეს გამოსწორდება 5 წელიწადში მაგრამ ეხლა რომ ჩვენ კვასნევსკის ძალაუფლება არ გადავცეთ და აქ მოვაწყოთ რაღაცა სამხედრო ხუნტა ეს შეიძლება 100 წელი არ გამოსწორდეს იგივე გააკეთა ლანდსბერგისმა წააგო არჩევნები ძალიან მალე როგორც ლიტვა ამოუკიდებელი გახდა ბრაზაუსკასთან მე ბრაზაუსკასმა წააგო ისევ ლანდსბერგისთან მე მოკდა ამასობაში ბრაზაუსკასმა რა დაუჭერიებდა ისე პატივით დაგრძალეს ყველაფერი და ანუ შვიდობიანი თანაარსებობის აი ეს აღქმა რომ ყველანი ერთი სახელმწიფოს მოქალაქეები არიან ჩამოყალიბდა ჩვენთან როგორი არის გაგება ვინც იღებს ძალაუფლებას ყველა ტვინში საიდან შედის ეს ბაცილა და ვირუსი არ ვიცი სამუდამოდ მოდის თეორიულ დაშვებასაც ახლა ოცნება ხო თავის თავში თეორიულ დაშვებას არ აკეთებს ის როგორც თავის დროზე ნაციონალები არ აკეთებდნენ რომ თუნდაც 2057 წელს ვინმე შეიძლება ძალაუფლება გადასცეს და თანაც ძალაუფლება არ გულისხმობს მათთვის იმას რასაც გულისხმობს ეს ინგლისურად და ლიტურად ინგლისში ლიტვაში ამერიკაში ყველა ნორმალურ ქვეყანაში ძალაუფლება გულისხმობს უბრალოდ მთავრობის პირველი პირის პოსტს ძალიან ნომინალური არის ეს ძალაუფლება საქართველოში გულისხმობს მთავრობის პირველი პირის პოსტს მთავრობის ყველა წევრის პოსტს პარლამენტის საკონსტიტუციო უმრავლესობას, რაც ქვეყანაში გუბერნატორი, მერი, სოფლის მმართველი არის, ყველაფერს, ყველა მსხვილ ბიზნესს, ყველა მსხვილ ტელევიზიას, ცენტრალიზებულ სახელმწიფოს ყველაფერს. პლუს, ნუ ახლა სააკაშვილის დროს ეს ამას ემატებოდა კიდე რაც ქვეყანაში ლამაზი გოგოები იყო, ისიც ძალაუფლებაში შედიოდა და არა სამაგიეროდ ძალაუფლების დაკარგვას. გულისხმობს ამის ყველაფრის დაკარგვას. ინგლისში რატომ არის ისე რომ ქვეყანამ პროგრესი ვერ გაგიწყდა. ხო, ინგლისში როგორ არის? ინგლისში რო წარმოვიდგინოთ, როგორც სააქციო საზოგადოება, იქ ქვეყანა იმართება ასე, რომ დავუშვათ მართლ პარტიას აქვს 51% აქციების, ოპოზიციას 49 და ის როცა იგებს ოპოზიცია 49 ხდება 51, მაგრამ ის როცა აგებს შესაბამისად იმას 51-49 ხდება. ძალიან პირობითია ჩვენი გაგებით, ეხლა შეიძლება ითქვას, რომ ლეიბორისტები იქ არიან ოპოზიციაში, მაშინ როცა მათ გარეშე პარლამენტი ვერც ერთი შლოვან გადაწყვეტილებას ვერ იღებს, ლონდონის მერი მათი წარმომადგენელია, კიდე უამრავი მერი და საგრაფოს კიდე გავიზრდებათ წესით არის. კი, აქედან გამომდინარე, ხო, ნუ კორბინი ძალიან ნუ უნდა ნახოთ ჯერ როგორ ზიან, ამიტომ ამბობ რომ იურიდიულ ნორმებზე მეტად კულტურული ნორმები არანაკლები. როგორ ზიან კორბინი და ტერეზა მე ერთი აი რადიოში როგორ აჩვენებთ არის, მაგრამ ტელევიზიებში ნაჩვენა, როგორც სკოლის მეროსე სკოლის მეგობრები. ჩვენსავით რო არის კვირიკაშვილი და მელიას კადრები ხო გახსოვთ? და მე უნდა ანახოთ კორბინი და ეს ტერეზა მე. ეს კულტურა არის ჩვენთან გადმოსული. ბატონო კახა, ჩვენ შევეხედე ხა იმ პრობლემას, რაც მოაქვს ცენტრალიზებას ძალაუფლების და ხელისუფლების. თქვენ ახსენეთ სამტრედია რატო არ უნდა იყოს სიტუაცია. თუ სამტრედი არის ლიბერალური ხედვის, იყოს ლიბერალური. თუ რუსეთი არის ლიბერტარიანული საერთოდ და თავისი პატარა მილიცია უნდა, რატომაც არა სხვა არ შეაწუხოს, ხო? ანუ ამას ვეთანხმებით. აი ხლა ვიღოთ ეს იდეალური მაგალითი, რომ ჩვენ მაქსიმალური დეცენტრალიზაცია მოვახდინეთ და გურჯაანმა აირჩია მერი თავისი უმრავლესობით და როგორც ჩანს გურჯაანს უნდა მარიხუანის კულტივაციის ლეგალიზება. ხო. სახელმწიფო უნდა ჩაერიოს თუ არა? რა თქმა უნდა, არის ყველა სახელმწიფოში ეს დადგენილი საკითხები, რომელიც არის ცენტრალური ხელისუფლების, რომელიც არის ადგილობრივი ხელისუფლების, ზოგან სამდონიანი არის ეს მმართველობა და არის კიდე რეგიონალური კომპეტენციები. ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ როგორც ეხლა შემიძლია ზეპირად ვიმსჯელო, მარიხუანას მოხმარება ალბათ მაინც ისეთი საკითხი არის ყოველ შემთხვევაში არაფედერალურ სახელმწიფოებში, რომელიც ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტია. მაგრამ ამის გარდა არის უამრავი სხვადასხვა საკითხი, რომელიც მეც იკითხვა მინდა ბატონო კახა, ერთი არის თქვენი კონსერვატორი, ანუ თქვენი ხედვით ეს არის თქვენი პირადი სუბიექტური აზრი, რომ ეს ცუდია, ერთია, მეორეა, ყველაფერი გავთოთ. მაგრამ როგორც დემოკრატი, თქვენ როგორც ადამიანი, რომელიც აღიარებს დეცენტრალიზებულ სახელმწიფოს და პროგრესულ სახელმწიფოს, რომელიც ვითარდება ისე, რომ პატარა სიტყვაზე ჩემი და თქვენი ინტერესები, როცა მე და შენ სხვა და თქვენ არ იკვეთება სახელმწიფოსგან. აი ესეთ შემთხვევაში კახა კუკავა ემხრობა
ადამიანების ნების გამოხატავს, რაც არ უნდა ცუდი იყოს მათთვის თუ არა. დიახ. ადამიანების ნების გამოხატვა პრინციპში ჩვენთან ეხლა არც არის ამაზე მსჯელობა, ხო, მოხმარების ლეგალიზაციაზე საუბარი არის ინდუსტრიაზე, ცოტა რთულად წარმოვიდგენია, რომ დავუშვათ გურჯაანში იყოს მარიხუანას ინდუსტრია ლეგალური და საგარეჯოში არ იყოს. ალბათ ეს საკითხი ალბათ ეხლა ასეთი კუთხით მართლობითად არ შემიხედია, ალბათ არის ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენცია. მაგრამ არის უამრავი საკითხი, ძირითადად ქონებრივი, ფინანსური, საკადრო, რომელიც უნდა გადაწყვეტოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ. ჩვენთან მაგალითად ამბობენ, რომ ვითარდება ორი ქალაქი მარტო და სხვა რეგიონებში დეპრესიაა. თბილისი და ბათუმი. რატომ? იმიტომ რომ მარტო ამ ორ ქალაქში არსებობს თანამდებობის პირი, რომელსაც შეუძლია ინვესტორს დაელაპარაკოს და რაღაცა გადაწყვიტოს. ზუგდიდის მერი ვერაფერს ვერ წყვეტს, ერთ პატარა ბუდკასაც ვერ გაპირდის. ისე როგორც ახალციხის მერი და სანდრდის გამგებელი. რო ყავდეს ზუგდიდსაც, როგორც აჭარას ყავს, როგორც თბილისს ყავს, რაღაცა თავისი ადგილზე. კალაძეს ხო შეუძლია რომ ინვესტორი სამსახური რაღაც რომელიც მუშაობს რა თქმა უნდა, რეალურად პოლიტიკური წონა აქვს თბილისის მერს გამომდინარე მისი მასშტაბიდან და აჭარაში ნუ სტატუსი აქვს ავტონომიის. სხვაგან არიან უბრალოდ გეუბნებით რომ მერი ქვიათ რომ რისი მერი არის, ზუგდიდის მერი კი არ არის, ის არის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ზუგდიდის ბუღალტერიის რაღაცა თავი ბუღალტერი. აი ეს არის რეალურად და მე ვფიქრობ უფრო ამ სფეროებში უნდა მოხდეს დეცენტრალიზაცია. რაც შეეხება მარიხუანას საკითხს, მე ამ საკითხთან დაკავშირებითაც მიმაჩნია რომ რა თქმა უნდა იქნეს მოძებნილი გონივრული შუალედური გადაწყვეტილება საერთოდ თავისუფლებებთან არის თავისუფლებებთან დაკავშირებით არის შემედეთ ასეთი კონცეფცია სწორი რომ ყველანაირი თავისუფლება უნდა ქონდეს ადამიანს გარდა იმისა რაც საერთო თანაცხოვრების წესებში უკვე მოითხოვს რეგულირებას და რაც მარტო მას არ საერთო სიკეთეს აზრს. ამიტომ იმ დოზით მარიხუანას მოხმარება რაც ეხლა რასაც იღებს პარლამენტი კანონი რომ თვითონ თუ მოიხმარს ადამიანი დაუშვათ და არ არის ეს ხულიგანი და ქუჩაში არ ეწევა და ბავშვებთან არ ეწევა და ავიცი ამის მერე მანქანაზე არ შდება და კედელს არ ეჯახება და ასე შემდეგ ამის ლეგალიზაციისთვის საზოგადოების დიდი ნაწილი პრინციპში დღეს მე ვფიქრობ რომ არის ჩამოყალიბებული და რეპრესიულ პოლიტიკაში ხარ დაპატიმრებული იქნეს ეს ხალხი ერთ-ერთი პირველი ვიყავი ვინც მე ვაპროტესტებდი მაგრამ მეორე მხრივ სახელმწიფო სწორად უნდა კონდეს გაცნობიერებული რომ რაც მეტი იქნება მომხმარებელი რა ვიცი მე მგონია შეიძლება კონსერვატიული და ჩამორჩენილი ხედვა მაგრამ მე მგონია რომ ეს სახელმწიფოსთვის კარგი არ არის პირიქით რავი სხვა ქვეყნებში და ტექნოლოგიური პროგრესი მიდის და კოსმოსის ათვისება მიდის და ნანოტექნოლოგიები და ეს დონერგო და ამაში ხელი შეუწყოთ არა რეპრესიული მეთოდებიც გეთანხმებიან რომ რაც უფრო მეტია უფრო ცუდია მაგრამ არ გეთანხმებიან ანუ იმ ოპოზიციური თქვენი ხედვით ოპოზიციური მხარე არ გეთანხმებიან იმაში რომ ამბობენ რომ ლეგალიზება პირიქით გამოიწევს კლებას იმიტომ რომ იგივე გამოხდა ურუგვაიშიო იგივე პორტუგალიაში და ამის კონტროლი დაიწყო სახელმწიფო უფრო ადვილად ძალიან ბევრი რაღაცას ვინც საუბრობენ ჩემი აზრით ძალიან ზედაპირულად საუბრობენ ჯერ ურუგვაის პრაქტიკა როგორ შეიძლება შეუპოვოს ორი თვის წინ გააკეთა ურუგვაი მე ორი თვის პრაქტიკა როგორ უნდა შეათქვასო და რაც შეეხება კიდე მაგ ხალხის გულწრფელობაშიც მინდა გითხრა რომ მე მახსოვს ვანო მერაბიშვილი როცა უდებდა ხალხს როგორ ბღავდი პოლიციიდან პოლიციაში როგორ დავრბოდი პარლამენტის ტრიბუნიდან როგორ გამოვდიოდი და ვანო მერაბიშვილს სამის გამო თავზე როგორ ვამხობდი და მე რომ მახსოვს ეს ყველაფერი YouTube-საც ახსოვს ზურაბ ჯაბარიძეს ხელები რო კონდა გადაწყავებული ვანო მერაბიშვილის აპლოდისმენტებში არ ბჯერა მართალი რო გითხრათ ეხლა რომ დღეს უბრალოდ რაღაცა თავის ვიღაცა პოლიტექნოლოგმა ურჩია რომ ეხლა აგერ იმისი რა ქვია პლანაკეშების ბოდიშით როგორც თვითონ ეძახიან ხმები არის თავისუფალი და მოდი ეხლა ამ ხმებს მოვაჯდეთ თორე ამჯერა რომ ვანო მერაბიშვილის აპლოდისმენტებით და ესე იგი ტაშის ცემით ვინც იყო დაკავებული ერთხელ არ გაუპროტესტებია მართლა ტოტალური ჩადებები რაც ხდებოდა რაც ყველამ ძალიან კარგად ვიცით ერთხელ არ მახსოვს აი მე დავდიოდი და სულ ნაკლები რო გითხრათ 500 ადამიანის საქმეზე ვარ ან ადვოკატად ან რაღაცა სხვადასხვა სტატუსით მონაწილეობა მაქვს მიღებული და მათი საქმეები ჩემს ხელში არის გავლილი და ამიტომ ეს კამპანიაც ჩემი აზრით თითიდან გამოწვეული არის რა თქმა უნდა იყო გამოწვევა ის რომ დაპატიმრებები ადამიანის ციხეში გაშვება მოხმარების გამო ეს არის ნამდვილად ბარბაროსობა და ველურობა მაგრამ ეხლა ის რომ რაც მაგათ იდეები აქვს აგერ ქართლები გავხდათ ფაბრიკები და წვადი კაბაბი და მარიხუანა ერთად გაიყიდოს რესტორნებში ეს მე მგონი მეორე უკიდურესობაა ერთ რაღაცას დავამატე იქიდან ხანდახან თუნდაც გვეგონოს დემოკრატიული საზოგადოების აუცილებელი ატრიბუტი ეს არის რომ მე რაც გონია სწორად დავუშვებ და რაც ჩემ პროგრამაში მიწერია თუმცა ქართულმა ხალხმა ამირჩია მე არ ვფიქრობ რომ ამისი 100% უნდა მეორე დღეს დაუწყო ამისი 100%-ით გახორციელება შეიძლება მოყოს აგრეთვე აი ავსტრიის კანცლერის მაგალითი მე მგონია აი ავსტრიის კანცლერმა ჩემზე ახალგაზრდა აკიდე 39-40 წლის იყო შარშან მოიგო არჩევნები და თქვა 6 საათზე თუ 8 საათზე როცა ეგზიტ პოლის შედეგები გამოცხადდა დამთავრდა არჩევნები ეხლა მე თავაზობ
მოუწოდებ ყველა ოპოზიციურ პარტიას ხვალ დილით 12 საათზე ჩემ კაბინეტში შევიკრიბოთ და ერთად მოვნახოთ ავსტრიის განვითარების გზა. მე მგონია რომ თუ 50% დავუშვეთ თუ მოვიგე მე ავიგებ ჩემი პროგრამიდან ეს არის პოლიტიკური მეორე 50% უნდა აიღო შენი ოპონენტების პროგრამიდან თუ გინდა რომ ეს იყოს მყარი ერთ მაგალითსაც არის დროში როგორ ვარ ბოკერიასთან მქონდა ხოლმე სულ დავა იმ პარლამენტში რომლის წევრიც მე ვიყავი 2004-2008 წელს პარლამენტში და ერთხელ უთხარი რომ აი ვითომ ექსვა საბუთებდა ყველაფერს რასაც იღებდა იმიტომ რომ ეს არის რეფორმები ქვეყანას ასე ჭირდება მე ვეუბნებოდი გიგა აი ეგ შენი რეფორმები რასაც ახლა ძალიან გვაყვადრი სულ ყველა ნაგუს ყუთში ჩაიყრება როგორც კი თქვენი მთავრობა აღარ იქნება ხო არანაირი რეფორმა ეგ არ არის რომელიც შენთან ერთად გავყოფა ისე აგიხდა ყველაფერი კარგი ნახეთ თქვენ რომ 2012 წლიდან დაიწყო ყველაფრის გადახედვა და ყველაფრის გადასინჯვა რაც მთავრობის მიერ იქნა მიღებული რატო თუმცა ეკონომიკაში არა. ამ შემთხვევაში საკანონმდებლო აქტებს გულისხმობ ეკონომიკაში რა რეფორმა განახორციელეს მაინც და მაინც ამაზეც ვისაუბროთ. მაგრამ პრინციპი რა არის? დასავლურ დემოკრატიებში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღება მრავალპარტიული კონსენსუსის შედეგად და ამიტომ მართველი პარტიის ცვლილება არ იწვევს იმას, რომ ამერიკაში მაგალითად არც ერთ დემოკრატ და არც ერთ რესპუბლიკელ პრეზიდენტს თავში არ მოსვლია, რომ კონსტიტუცია შეისწორებინა, ხო? ეს მიიღება ყოველთვის ორი პარტიის მიერ. ამიტომ მთავრობათა ცვლილება საერთოდ არ უკავშირდება კონსტიტუციის შეცვლას და რამოდენიმე მნიშვნელოვანი კიდე საკითხთან დაკავშირებით, იგივე საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით მნიშვნელოვან რყევებს. საქართველოშიც აუცილებელი არის, რომ საკითხების წრე ჩამოყალიბდეს, რომელზეც იქნება მრავალპარტიული კონსენსუსი და რომელიც ყოველ 4 წელიწადში ან ყოველ 8 წელიწადში ერთხელ როცა ხელისუფლება შეიცვლება, არ იქნება ხელახლა სასაცილო არის. ყოველი ახალი მინისტრი შეიძლება ამბობდეს, რომ ვიწყებ ძირეულ რეფორმებს. ეს ძალიან სასაცილოა. ბატონო კახა სამწუხაროდ ჩვენი დრო და ჩვენი გადაცემა დასრულს უახლოვდება და მინდა სულ რაღაც ერთწუთიანი, ორწუთიანი დასამშვიდობებლად თქვენ სამომრჩეველს, ადამიანებს, ვინც არჩევნებზე მოვლენ ან გინდათ რომ მოვიდნენ, კიდევ მიმართოთ, რაღაც ვანუგეშოთ, აღარ შევაშინოთ. რამე კარგი პოზიტიური მესიჯი და ვანუგეშოთ და უთხრათ რომ არაფერი ჩვენ არ ვჭირს მოურჩენილი ჭირი ჯერჯერობით. ყოველ შემთხვევაში უბრალოდ უნდა ადამიანები ავდგეთ და მოვიდეთ არჩევნებზე. 90 წლის 28 ოქტომბერს, მაშინ 28 ოქტომბერს სტარდებოდა არჩევნები, უბრალოდ ხალხი მივიდა და გააკეთა არჩევნები. მესმის რომ სამხედრო გადატრიალების შემდეგ ეს დიდი ჩამოყალიბდა უნდობლობა არჩევნების მიმართ, მაგრამ ხა ნუ რა ვქნათ, ხო გავიქცევით ამ ქვეყნიდან, ამიტომ სხვა გზა არ აქვს. ყველამ ძალიან კარგად ვიცით რომ ვერავინ ვერ გავართ ტყეში და პარტიზანობას ვერ დავიწყებთ. არჩევნები არის დღეს ერთადერთი საშუალება თუ გვინდა რომ ეს ქვეყანა გახდეს უკეთესი. ამიტომაც მიდით არჩევნებზე შემოხაზეთ თქვენთვის სასურველი კანდიდატი. სახში დარჩენა ერთ წინადადებას ვიტყვი სულ ერთ-ერთ სოფელში მუჟავაში წალენჯიხის რაიონში ხალხმა პროტესტი გამოუცხადა ხიდი არ აქვს თუ გზა არ აქვს და მთავრობას და არჩევნებს გამოუცხადებით ბოიკოტსო. ეს არის რაც მთავრობას უნდა. ყველა ამორჩეველი რომელიც არ მივა არჩევნებზე ჩათვალეთ რომ ხმას აძლევს სალომე ზურაბიშვილს იმიტომ რომ არ გიყავთ არჩევნებზე თქვენს მაგილად ბიულეტენს ჩააგდებს იქ ვიღაცა სხვა ამიტომაც აუცილებელი არის არჩევნებზე მისვლა და აუცილებელი არის რომ ყველამ თვითონ გააკეთოს არჩევანი სხვანაირად ველოდოთ ეხა მოვა ვიღაცა მილიარდელი თუ მესია და ის აგვაშენებს აი რაც ამან აგვაშენა იმას აგვაშენებს ვიღაცა სხვა ჩვენ თვითონ უნდა მივიღოთ ჩვენი მომავლის შესახებ გადაწყვეტილება ბატონო დიდი მადლობა შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი პროტესტის სტუმარი იყო ბატონი კახა კუკავა პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი და საპრეზიდენტო კანდიდატი დიდი მადლობა ბატონო კახა მოგზაურობისთვის კარგად სანდებოდეთ მადლობა თქვენ